ახლა შევეცდებით რომ გამოვიყენოთ აი ეს საწყისი მდგომარეობა, იმისთვის რომ გავიგოთ რა არიან A1 და A2 აი ამ დენის განტოლებაში. და რადგან ეს ამონახსნი არის მეორე ხარისხის დიფერენციალური განტოლების, შესაბამისად გვჭირდება ორი საწყისი მოცემულობა, რომელიც ერთი გვაქვს მხოლოდ A-ისთვის, მეორე გვაქვს B-ისთვის, მაგრამ ახლა შევეცდებით რომ გავიგოთ მეორე საწყისი მოცემულობა, რომელიც A-ის აღწერს. და შესაბამისად გვჭირდება ერთი რომ ვიცოდეთ I, როდესაც t არის 0 და მეორე ვიცოდეთ მისი წარმოებული, როდესაც t არის 0, ანუ di dt გვაინტერესებს, როდესაც დრო არის 0-ის ტოლი. და რა თქმა უნდა შეგვიძლია ინდუქტორის განტოლების გამოყენება, რომელიც გვეუბნება რომ V უდრის L გამრავლებული di dt-ზე. და რა თქმა უნდა, როდესაც დრო არის 0-ის ტოლი, როგორც ვიცით, აი ამ განტოლებიდან საწყისი ძაბვა არის V0 და შესაბამისად ეს უდრის L გამრავლებული di dt-ზე. და აქედან შეგვიძლია ამოხსნათ მოდი აქ 0-საც ჩავწეროთ, რომ 0-ზე ვლაპარაკობთ, არ დაგვავიწყდეს და აქედან შემიძლია ამოხსნა საწყისი მოცემულობა დენის წარმოებულისთვის. di dt, როდესაც დრო არის 0-ის ტოლი, იქნება V0 გაყოფილი L-ზე. და აი ახლა უკვე მზად ვართ, რომ ეს ორი საწყისი მდგომარეობა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ გავიგოთ რა არის ჩვენი A1 და A2 აი ამ დენის განტოლებაში. და ახლა შეგვიძლია ნახოთ რა ხდება, როდესაც t უდრის 0-ს. ანუ გვექნება I, როდესაც დრო არის 0-ის ტოლი. და რა თქმა უნდა ვიცით, რომ I არის 0-ის ტოლი, მაგ დროს ეს ჩვენ პირველ საწყის მდგომარეობას ვიყენებთ. და აქვე ჩავწეროთ ჩვენი განტოლება, რომელიც გვეუბნება, რომ A1 კოსინუს ω0 t და ამ შემთხვევაში t იქნება 0-ის ტოლი, ამიტომ ეს ეგრევე ჩავწერ ბარემ 0-ს და უნდა დავუმატოთ A2 გამრავლებული სინუს ω t-ზე. და ამ შემთხვევაშიც ეს t იქნება 0-ის ტოლი. და რა თქმა უნდა სინუს ω0 გამრავლებული 0-ზე, სინუსის არგუმენტი თუ 0-ია, ეს ფუნქცია იღებს ნიშნულობას 0-ს და კოსინუსი იღებს ნიშნულობა 1-ს და აქედან გამომდინარეობს ის, რომ 0 არის A1-ის ტოლი. ანუ აი ეს წევრი A1 კოსინუს ω t წევრი საერთოდ გაქრა ამ შემთხვევაში ჩვენი განტოლებიდან, რადგან A1 არის 0-ის ტოლი, მისი ამპლიტუდა არის 0-ის ტოლი. და ახლა უკვე შეგვიძლია გადავწეროთ შემდეგ საფეხურად ის თუ რას უდრის ჩვენი დენი, პირველი წევრი დავკარგეთ და გვაქვს მხოლოდ A2 გამრავლებული სინუს ω0 t-ზე. და ახლა ჩვენს მეორე საწყის მდგომარეობას di dt-ისთვის რაც გვაქვს, იმას გამოვიყენებთ, რომ გავიგოთ რა არის A2-ის მნიშვნელობა. და ამისთვის, რადგან di dt გვაქვს მოცემული, რომ უდრის V0 შეფარდებული L-თან, პირველ რიგში მოდი გავაწარმოოთ ეს ჩვენი განტოლება, ანუ უნდა გავიგოთ რა არის di dt, რომელიც იქნება ddt A2 სინუს ω t-ზე. და სინუსის წარმოებული ამ შემთხვევაში იქნება უბრალოდ კოსინუსი, ანუ სინუს ω0 t-ის წარმოებული იქნება კოსინუს ω0 t და რა თქმა უნდა ეს ω0 გამოვა გარეთ და უნდა გადავამრავლოთ მაგაზეც. ანუ საბოლოოდ მივიღებთ A2 გამრავლებული ω0-ზე, გამრავლებული კოსინუს ω0 t-ზე. და ეს არის ჩვენ წარმოებული, დენის წარმოებული და ახლა შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი ინფორმაცია di dt-ის საწყის მდგომარეობაზე, იმისთვის რომ გავიგოთ რა არის A2. და მოდი ჩავწეროთ, რომ როდესაც დრო არის 0-ის ტოლი, მაგ მომენტში ddt IC ვიცით რომ არის V0 შეფარდებული L-თან და ასევე როგორც ახლა ვიპოვეთ, ეს უდრის A2 ω0 გამრავლებული კოსინუს ω0 t-ზე. და ამ შემთხვევაში t არის 0-ის ტოლი, რა თქმა უნდა, ამიტომ ბარემ ჩავსვავ აქ 0-ს. და როგორც წეღანაც ნახეთ, კოსინუსი არგუმენტით 0 არის უბრალოდ 1-ის ტოლი. და ამ განტოლებიდან გამომდინარეობს, რომ A2 იქნება V0 შეფარდებული ω0 L-ზე. და რადგან ეს მეორე მუდმივაც A2-იც ვიპოვეთ, A1 იყო 0, A2 არის აი ამის ტოლი და ახლა შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენი დენი,
რომელიც იქნება V0 შეფარდებული ω0L-ზე, გამრავლებული სინუს ω0T-ზე. ახლა შეგვიძლია კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგათ მეტად გასამარტივებლად აი ამ განტოლების, რადგან ვიცით რომ ω0 იყო მოცემული, უბრალოდ ჩვენ ω0 დავარქვით ბუნებრივ სიხშირეს, რომელიც არის ფესვი 1 შეფარდებული L-C-დან. შეგვიძლია აი ამ წევრის L-ი გამრავლებული ω0-ის ნიშნულობა ვიპოვოთ იმითი რომ ჩავსვათ ω0-ის მაგივრად აი ეს ფესვი, რაც მოგცემს L-ი გამრავლებული ω0-ზე, უდრის ჯერ ჩავწერეთ ეს ω0, რომელიც არის ფესვი 1 შეფარდებული L-C-ზე და რა თქმა უნდა გამრავლებული L-ზე. და ეს უბრალოდ მოგცემს, როდესაც ფესვში შევიტანთ, იქნება L კვადრატი შეფარდებული L-C-ზე, ერთი L-ის ზევით და ქვევით გააბატილებს ერთმანეთს და საბოლოოდ დაგვრჩება ფესვი L-ი შეფარდებული C-სთან. და რა თქმა უნდა, აი აქ ჩვენი A2 იყო V0 შეფარდებული ω0L-ზე, ამიტომ მოდი ისიც გავიგოთ რა არის 1 შეფარდებული ω0L-თან. ეს იქნება უბრალოდ აი ამ ფესვის გადმოტრიალებული ვერსია, რაც იქნება ფესვი C შეფარდებული L-თან. და საბოლოოდ მივიღეთ საბოლოო განტოლება ჩვენი D-ისთვის, L-C წრედისთვის და ეს განტოლება აღწერს ბუნებრივ რეაქციას L-C წრედისას, რომელიც შემდეგნაირად გამოისახება ფესვი C შეფარდებული L-დან გამრავლებული V0-ზე, რომელიც საწყისი ძაბვაა, გამრავლებული სინუს ω0T-ზე. და როგორც ხედავთ, ეს ბუნებრივი რეაქცია ამ L-C წრედის არის გამოსახული როგორც სინუსოიდი, რომელსაც აქვს სიხშირე ω0, რომელიც კომპონენტების მნიშვნელობებზეა დამოკიდებული, ანუ ინდუქციურობაზე და ტევადობაზე. აი აქ გვაქვს მოცემული ეს ბუნებრივი სიხშირე. და ამპლიტუდა არის დამოკიდებული მასში დასაწყისში არსებულ ენერგიაზე, რომელიც V0-თან არის დაკავშირებული საწყის ძაბვასთან და ამპლიტუდა ასევე დამოკიდებულია აი ამ კომპონენტების მნიშვნელობების თანაფარდობაზე. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი გზა გამოვიარეთ აი ამ განტოლების გამოყვანის დასაწყისიდან აქამდე, საბოლოოდ მივიღეთ აი ეს შედეგი, რომელიც ძალიან მარტივად გამოიყურება და რაც თავარია, როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, აქვს ტალღის ბუნების მატარებელია, ესე რომ ვთქვათ, რადგან სინუსოიდი აღწერს დენის მოძრაობას ამ სისტემაში.